კლოლობა ქობულეთში მოკლულია სოფელ მუხაესტატეს პოლიციის უფროსი ბუტა ანთაძე. პოლიციის უფროსი ერთმა პირმა მაშინ დაჭრა, როდესაც სოფელ ცეცხლაურის გავლით ბიძინა ივანიშვილის ხის ტრანსპორტირება მიმდინარეობდა. ადგილობრივების თქმით, პოლიცია ხის გადატანის პროცესს აკონტროლებდა, რა დროსაც პოლიციის თანამშრომელს ზურგიდან მიეპარა ერთი პირი და სასიკვდილო დაზიანება მიაყენა. მუხაესტატეს პოლიციის უფროსი ქობულეთის რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. სამართალდამცველი გამთენიისას გარდაიცვალა. ადგილობრივი მცხოვრებლები მკვლელობის შესაძლო მოტივზე ვერ საუბრობენ. 27 წლის მამაკაცი, რომელმაც ქობულეთში პოლიციის უფროს სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა, დაკავებულია. ის წარსულში წვრილმანი ხულიგნობისთვის არის ნასამართლები. მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე 102 განზრახ მკვლელობის მუხლით არის აღძრული. გვიან ღამით დაახლოებით 4 საათზე თვითინებით შემოყვანილი იქნა ჩვენს კლინიკაში პაციენტი უმძიმეს მდგომარეობაში, ჰემორაგიული შოკი, დიდი რაოდენობით სითხე სისხლი მუცლის ღრუში, მიყენებული იყო პასეი საგნით დაახლოებით ეს ჭრილობა. ყველა ღონისძიებები გატარდა, 1 საათის შუალედში დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი.